ნანა ჯორჯაძე, კინორეჟისორი. აკეთ ამბობთ. დიახ. აბზანდით? მადლა. მეყვარს გაზაფხული რომ ვიყინებ საშუალებას. დიახ, მე არა. მართლა რა საოცარია. იმიტომ რომ მე ადამიანი და გაზაფხული. არა, შემოდგომა მიყვარს. შემოდგომა. სხვა თავარ გაზაფხულზე. იცით, ისეთი ვარ ხოლმე რაღაც დარეტიანებული. ჩაი თუ გიყვარს. დიახ. მადლობთ თქვენ ტრადიციულად მაღალი მომსახურებისთვის დიდი მადლობა. დიდი მადლობა. შაქრით სომ თუ უშაქროდ? არა, უშაქროდ. შაქარი არ გვინა, მე თუ შაქროდ სომ. როგორ დადებით ხალოდო ნანა? მე მომსახურებ ზურფას რეჟისორს. როგორ ვარ? ესე იგი დაწვრილებით ვერ მოგიყვებით. Ну ზოგადად მოგვიყვებით. Серьёзно კარგად. იმიტომ რომ აი ფილმის გადაღება დავამთავრე. ეხლა ვამონტაჟებ და უკვე ისეთი მუშაობა უკვე სამონტაჟო მაგიდასთან, სადაც ყველა ნაკლი და ყველაფერი უნდა მოიჭრას და დარჩეს ის, რაც უნდა ნახოთ. დარჩეს ის, რაც ის და მე მუსიკა და რასა კვირველი ფერის კორექცია მთელი ეს პროცესები წინა. მე ესე მოს გაგებული რეჟისორობიდან, რომ რეჟისურა არის მონტაჟი. მონტაჟი კეთება კინო. ეგრეა, იმიტომ რომ იცით, გადაღების დროს თან მითუმეტეს იმდენი იმპროვიზაცია მოდის. Когда гинда მსახიობებიდან გარემოდან სულ სხვა წარმოდგენა მაქვს ხოლმე ფილმზე, ჩემს აკმაში როცა სცენარის პერიოდია და იწერება და სულ მე რეალობას რო შეეჯახები, როგორც ცხოვრება. მოვლოდნელობით ახსენ. მოვლოდნელობით სულ სავსე და ამიტომ რასაკვირველია, მე ყველაფერი უნდა ზედმეტი მოიჭრას და არასოდეს არ უნდა მახსოვდეს, აუ ეს რა მძიმე გადაღება იყო. ელე ვიდავილოთ კადრებს. ძალიან ადვილად, ძალიან ადვილად. უჭირს ხოლმე რეჟისორებს. არა. იმიტომ რომ ისეთი აგრესიული ვარ ჩემი მასალის მიმართ, ისეთი კრიტიკული ვარ ჩემი თავის მიმართ, სულ იმას ვა, ვაიმე, ეს როგორ გადავიღე? ეს რატო აქედან არ ვქენი? ის კი არა, ფილმი რო უკვე დამთავრებულია, მე საერთოდ აღარ უყურებ, იმიტომ რომ მაინც სულ იმაზე ვფიქრობ, ღმერთო, ეს როგორ გავაკეთე? ეს ესე მექნა, ეს ესე მექნა. ესე უნდა მექნა და მე ნერვების შლა და ჯობია აღარ. აღარ ვუყურებს. ხალბატო ნანა, ისეთ პერიოდში გადაიღეთ ფილმი, როცა ფაქტობრივად ყველაფერი გაჩერებულიყო და თქვენ ეს დრო გამოიყენეთ არაჩვეულებრივად. ეს ნებისმიერი ფილმის გადაღება რთულია თანამედროვე პირობებში, მითუმეტეს, იმიტომ რომ ჩვენთან თან იქ ფინანსების და ბევრი პრობლემაა და მითუმეტეს აი პანდემიის დროს. როგორ შეძლებთ აი უცნაურობაა ნამდვილად? ჯერ ერთი ეს არის ძალიან დიდი დამსახურება ჩემი პროდიუსერის ჟანა სარდნიშვილის, რომელმაც აი ასე აი ამ მართლა გაჭირების სიამოვნებით გაჭირების დროს აი ასეთი ორგანიზაცია შეძლო და ეს ფილმი გადამაღებინა, მაგრამ გარდა მაგისა, იცით, აი ჟურნალისტიმაც დაიწყო. ძალიან მიყვარს. მაგრამ თავი კიდე ის არის, რომ აი მთელი გადამღები ჯგუფი იყო. ეს იცით როგორი, აი რომელზეც მარტო შეიძლება იოცნება. ყველა კინოზე შეყვარებული ენთუზიასტი თავის მსახიობებიდან დაწყებული და ძღოლებით დამთავრებული. ესე იგი თელი ჯგუფი, მხატვრები, კოსტიუმები, ოპერატორი, ეს ყველანი იყვნენ ისეთი კინემატოგრაფიული ხალხი და იცით ისეთი ოჯახი შეიკრა, რომ საერთოდ არ ვიძნობდი ცირთულებს. მაგრამ მე იმდენად რომ იცით არასოდეს ფილმი ადვილად არ გადამიღია, ყოველთვის ძალიან რთული იყო, რომ ეს სირთულეც, აი ვიცი, ადვილად გადავლახე. მე იცით იმისავით ავარ ხომ, ისე ადვილად ვეგუები რაღაც გარემოს, იმ მოცემულობას, რაშიც ვარ, რომ ნუ ესეა და ესე უნდა ვიყო და ამაში უნდა ვიცხოვრო, ამიტომ აქ უნდა ვიპოვო ჩემი საქმის ბედნიერებაც, სიხარულიც, ურთიერთობაც და სიმართლეც. რეჟისურა ეს არის სოფხეთულობა, ეს არის ფილოსოფია, ეს არის აზროვნება. ნუ თუ მსახიობობა შეიძლება იყოს როლი მოგცა ადამიანმა, ისაა რეჟისურა, ეს არის აზროვნება პირველ რიგში, ხო, თან ხსენებით ალბათ ამაზე. აი საინტერესოა, აქედან გამომდინარე თქვენ ბრძანდებით რეჟისორი, არაერთ ფილმის ავტორი, შესანიშნავი რეჟისორი. შეიძლება
უცნაური გადასვლა გავაკეთო ახლა, მაგრამ თქვენი დამოკიდებულება როგორია რელიგიასთან, თქვენი ახმა როგორია შემოქმედის ღმერთის? Რა არიცით, მე ჩემი პირველი პროფესიით ვარ არქიტექტორი. Და არქიტექტურამ ძალიან დიდი რამ შემძინა. ეს არის აი გარემოს სივრცის ორგანიზაცია და ხალხისთვის მისი გამოყენება სხვადასხვა ფუნქციით, მაგრამ მაინც ამან ძალიან დიდი ბაზა მომცა იმისთვის, რომ მე კინოში წავსულიყავ. ეხლა რაც შეეხება რელიგიას, რელიგია, ოჯახი რელიგიური მყავდა ყოველთვის, მაგრამ არასოდეს ფანატიკური. ეს სხვადასხვა რამეა. ხო, ეს იყო ყოველთვის, რა იცით, ყველა ყოველთვის იყო ჩვენთან აღდგომა, ყოველთვის იყო შობა და ეს ყველაფერი იყო როგორც რაღაც დღესასწაული წარმოდგენა და ყოველთვის მშობლები ჩემი ცდილობდნენ, რომ ეს ყველაფერი ყოფილიყო ჩვენთვის, ბავშვებისთვის, ჩემი და ჩემი ძმისთვის სიხარულის სანახაობა და თავგადასავალი. აი მაგალითად რა იყო აღდგომა. ესე იგი, უცებ პატარები ვიყავით ახლა მე და ჩემი ძმა რაღაც და უცებ ვაიმე მეუბნებოდა დეი და ჩემი, შემოვარდებოდა ვაიმე მგონი ბაჭემ რაღაცა მოიტანა, გავარდებოდით და ხის კიბე გქონდა ძველ თბილისში, აი სადაც ეხლა აღმაშენებელი მაშინ პლეხანოზი მთავარი ფოსტა ხვენზე ცხოვრობით ფანტასტიკურ სამყაროში და ხის კიბეები იყო და უცებ ხედავდი რომ დგას კალათი, ბალახი ამ კალათიდან ბიბინებს, ეს სათითაოდ მოხატული, სხვადასხვანაირად მოხატული კვერცხები ჟი ჭალაგებული და ამ ხის საფეხურებზე სველი ნაფეხურები ბაჭის. აი ეხლა წავიდა დამდგმელი რეჟისორები ყოლია. ესე იგი სირბილით ამ კიბეზე თავკუთ მოკლეჯილები გავარდებოდით და იცით აი ამ თავარი ფოსტის ეზოში იყო სახანძრო ისა მეხანძრეები იყვნენ თავის მანქანებით და მაშინ კიდე ეს სინი მეტალის ისინი აღურად ნუ ვგიჟდებოდი სულ მეხანძრეობა მინდოდა, მაგრამ შევარდებოდით ბაჭიას ხო არ გაურბენია ისინი რა ბაჭერი და მოკლედ ქუჩაში მივზდებით ამ ჭოროხის ქუჩაზე, ნუ ვერ ფოულობდით, მოვდიოდით და მერე სათითაოდ ეს კვერცხები დღემდე შენახული მაქვს, იცით? იმიტომ რომ აი ჩემები სათითაოდ სხვადასხვანაირად ხატავდნენ მათ. ხელი და ეს ყველაფერი ეს შენახული მაქვს. ეს იყო მერე, იცით, ეს თვითონ ეს პასკა, ეს პულიჩი, როგორ ცხვებოდა, როგორ ამოდიოდა ეს ცომი. ერთი რიტუალი იყო. რა ზბძანე, რიტუალი იყო და დღესასწაული იყო და ეს იყო და როგორ ამოდიოდა და ვგიჟდებოდი ეს ცომი, რომ ესე გადმოდიოდა და ბებია ჩემი რომ აიღებდა და მოკლედ როგორ ზელავდნენ და მერე ეს პასკები და ეს ის საოცარი სილამაზე იყო. მერე სასაფლაოზე გასვლა, იცით, დღესასწაული იყო, იმიტომ რომ მივდიოდით ჩემი ბებიის დედის საფლავზე, იცით, ეს და ჩემთვის ეს არ იყო ტრაგედია, ეს არ იყო ეს იქ წასვლა, იყო ბაღში წასვლა. მივდიოდით, ვიკეკებოდით, ყვავილებს რომ გავდით, წმენდით და რაღაცა და ეს იცით სიკვდილი როგორც ასეთი ჩემთან გვიან მოვიდა, უკვე დიდი ვიყავი საბედნიეროდ რა. და ამიტომ ბავშვობაში სასაფლაო იყო ბაღში თავის კვერცხებით, თავის იმითი, პატარა ოჯახური იმითი, სირბილებით, პეპლების დევნით და აი ეს ყველაფერი იყო, იცით, ისეთი ძალიან ეკლესიურები არასოდეს არ ყოფილვარ. როც იყო ასეთი, მაშინ როც იყო ასეთი, მაგრამ როგორ იცით, ეგ მაინც დადიოდნენ, ეხლა ბზა ყოველთვის მოგქონდა, ყოველთვის წმინდა წყალი იყო სახლში და ისა საჭმელში და ერთზეთში. ანუ მეტი წმენა იყო ყოველთვის. იცით რა, ხატი ეკიდა ყოველთვის. აი მე არასოდეს არ მიგძვი არანაირი ისეთი, იცით, ფანატიკური? არაფერი. ეს იყო ყველაფერი ისეთი ორგანული ჩემს ცხოვრებაში. ელსახვევიც მეკეთა და პიონერიც ვიყავი და ამ დროს რელიგია ისეთი ორგანული იყო ჩვენ ოჯახში, რომ ჩვეულებრივი ამბავი იყო ისეთივე, როგორიც აი ყოველდღიური ყოფა იყო, ღმერთი იყო უფალი. აი ესეთი დამოკიდებულება მქონდა, მაგრამ რა იყო, იცით,
მე არ ვიცოდი, აი ახლა ბიბლიას რომ არ მიკითხავდი და სახარებებს და ეს არ იყო. ლოცვა იყო როგორ, იცით, აი გულიდან ამოსული. აი რაც გძნო. საკუთარი ენი. ხო, საკუთარი ენი. და ისიც იყო, რომ აი იმიტომ კი არა, რომ ათი მცნება ჩადებული მქონდა პინში. აი ჩემი ოჯახის ცხოვრების წესი იყო ეს. და აი ამ ცხოვრების წესს აი ესეთი ეს იყო თურმე ეს ათი მცნება და თურმე ეს იყო ჩვენი ცხოვრების წესი. მაშინ ეს იყო ბავშვობა და ბავშვობის პერიოდი ესენი. როცა უკვე გაიზარდე, დამოუკიდებლად ცხოვრება დაიწყეთ, აზროვნება, მერე ეს შეგნებები გამძაფრდა უფრო დაინტერესდით თქვენით, უკვე დაინტერესდით რა იყო ის. ძალიან დიდხანს არასოდეს არ მიფიქრია კონკრეტულად, იმიტომ რომ იცით, აი როდესაც ისეთივე ორგანოა შენთვის ერთ წმენა, როგორიც ყოველდღიური რიტუალი, ყოველდღიური ცხოვრება, ამიტომ აი ასე სერიოზულად ამაზე არ მიფიქრია, იცით, ორგანული იყო და იყო და მაგრამ აი როდესაც იცით ძალიან გვიან მოვიდა უკვე იმის შეგრძნება რა არის რელიგია, რა არის გადახრა, რა არის იცით აი ფანატიზმი და რა არ უნდა იყოს ჩემს არც ჩემს და არც ჩემს შვილების და შვილიშვილების იცით იმაში რა ეს არ უნდა იყოს ზეწოლა, აი ეს უნდა იყოს ორგანო. აი ეს უნდა იყოს აი აი როგორც კი იწებ ამ სამყაროს აღქმას ფერზე რო დგები და რო იწებ რომ აი ეს არის გოუზი და ეს აი ესეთი ურთიერთობა და ესეთი ურთიერთობა მაქვს დღემდე, იცით? მე რელიგიასთან მართალია უკვე წავიკითხე, მე ძალიან დავინტერესდი ყველა რელიგიებით, რაც არსებობს მსოფლიოში. ვეცადე მაქსიმალურად შემესწავლა ყველა რელიგია თავის ფუძეში, თავის დამოკიდებულებაში. რასაკვირველია ბუდიზმი, თავის ჯაინიზმი და ცოტა რასაკვირველია, მაგრამ თავისი დიდი მცნებები, თავისი ძირფესვიანი ისიც ყველაფერი სიყვარულზე, ერთმანეთის გაგებაზე, ერთმანეთის თანაგრძნობაზე და საერთოდ რა იცით, თავარია შენს სინდისთან, შენს მორალთან, რომელიც ჩადებული გაქვს, როგორც ესეთი მორალი კი არა, ესე. არა, აი მორალი, რომ აი იცით რა, აი როდესაც მასთან ორგანულად არის, არა? მივხვდი რომ ყველა რელიგია და მერე გადახრები და მერე ყველანაირი, აი იცით, დამახინჯებები ხალხიდან მოდის და არა აი ამ წმინდა წიგნებიდან. ყველაფერი უკვე ხალხი დამახინჯებულია, ინტერპრეტირებულია და სხვადასხვანაირად გაგებული და ყველა თავისას როსდებს და დამახინჯებული. კი ბატონო. ძალიან ხშირად მისული მერე მრევლთან. კი ბატონო, აი თქვენ ბძანეთ რომ მერე ჩემი დავინტერესდი, ბევრამის გავეცანი და ბუნებრივიც არის, ერთად დამოუკიდებელი აზროვნება ჩამოყალიბდა და დაახსენეთ მორალი. აი რა არის თქვენთვის ის რაც ვეძახით მორალს, ვეძახით ზნეობას, ვეძახით სინდის, ვეძახით ცნებას, რაც არის უმთავრესი, რაც ყველა ადამიანში უნდა იყოს და აი იოანე ღვთისმეტყველი ამბობს რომ თუ შენ შენი ძმა არ გიყვარს, ნუ იტყვი რომ ღმერთი გიყვარს, იმიტომ რომ ვისაც ხედავს ის უნდა გიყვარდეს. და მაცხოვარი ასე გეუბნება რომ ხალხი, ანუ თქვენ თუ გეყვარებთ ერთმანეთს, ამით უნდა აღიარებდეთ ჩვენ ცნებებს. ანუ ადამიანი თუ ჩვენ ვაპარაკობთ ქრისტიანზე ამ შემთხვევაში და მორწმუნე ადამიანზე ჩვენ მისგან შეიძლება მეურწმუნო ვიყო და უნდა მიხვდე რომ ამას რო წამს ისე იქცევა ეს ისე აზროვნებს რომ ესე იგი ის მეც მომინდეს წამდეს. აი რა არის თქვენთვის ეს უნიშნელოვანესი, რისი მატარებელიც, რისი ასე ვთქვათ ამსახველიც უნდა იყოს ადამიანი და რის გარეშეც უბრალოდ რთულია ცხოვრება? იცი ძალიან ძნელია ეხლა აღხსნა თითოეული მცნება რას ნიშნავს: კეთილშობილება, სინდისი, ესე იგი შენდობა, როდესაც რაღაც უსიამოვნება თუ კონფლიქტია, არასოდეს რომ ერთი მხარე არ არის დამნაშავე, აუცილებლად რომ ორივეა, რომ უნდა გაუგო
ყოველთვის ჩააყენო შენი თავი შენი ოპონენტის პოზიციაზე, მოსმენის უნარი გქონდეს, შენდობის უნარი გქონდეს, მოთმენის უნარი გქონდეს და იცით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შენი თვალიდან ჯერ სანამ სხვის თვალში ბეწვს დაინახავ, შენი თვალიდან მორი ამოიღე. მე ხა ზუსტად არ ვამბობ ამას, მაგრამ ჯერ შენ თავში ჩაიხედე, აი შენს თავთან იყავი. იცით რა, თუ დილი ტიღვიძებ და ცხვენია შენი თავის, ამაზე საშინელი ალბათ არაფერი არა. როდესაც შენ იღვიძებ იმ გრძნობით, რომ ვიღაცას მოვატყუე, ვიღაცაზე შურის ვიძიე, ვიღაცაზე, იცით, ვიღაცა იმას ვქენი, ვუღალატე, ვიღაცას მოვპარე, ვიღაცას ვატკინე, ვაწყენინე და ვატკინე. აი ეს კი ძალიან ბევრი მეგობარი მყავს, რომლებიც, იცით, ინსტიტუტიდან მყავს მეგობრები, რომლებიც ჩემთან ერთად სწავლობდნენ და მერე წავიდნენ და აგე ეკლესიაში და გახდნენ, კი არა, ძალიან ბევრი ახლობელი სულიერათაც და სასულიერო პირებს გულისხმობ. სასულიერო პირებს გულისხმობ და მათ თავი წავიდნენ ოჯახებიდან, წავიდნენ და თავის პროფესიებიდან წავიდნენ ეკლესიაში და ძალიან ბევრი ზმჯერა. ძალიან როგორც მეგობრის. კი ბატონო. ძალიან ბევრის და ახლობელის თავისი ცხოვრების წესით და ამ სამყაროს აღქმით. მე ჩემს თავს როგორ ვაპატე? აი ეს არის და მე ძალიან კაცი ვარ ჩემი თავის მოტევების მიმართ. თვითკრიტიკული ხართ? მაგას თვითკრიტიკაც არქია, მაგას იცით რა არის, ხანდახან რაღაც მაზოხისტური ისიც მაქვს ხოლმე, რომ არა, ამას მე ჩემ თავს ვერ ამშვენებს, ვერ ვაპატიებ. და როცა აი იქ ოდესღაც და მე მჯერა რომ წავსდგები რომ იქ ღვთის წინაშე და რომ მე რომ ეს ჩვენი სულიერი ცხოვრება, აი აქ მიწიერი ცხოვრებით არ მთავრდება და სხეული არის მარტო ხრწნადი რაღაც, ეს სხეული არის რაღაც ნივთი და მე ამის მჯერა და აი იქ მე ვიცი რამდენ რამეზე მოტევებას ვთხოვ. რაც არ უნდა მომიტევოს მე მღდელმა, მეუფე, სასულიერო პირმა, მაინც არ შემიძლია, რომ ბევრი რამე ჩემ თავს ვაპატე. ეკლესიას, იცით, ძალიან გძნობ, იმიტომ რომ როდესაც ეკლესიაში შედიხარ, ჩემთვის გაუგებარია, უბრალოდ რომ მოდი აი აქ ავაშენოთ ეკლესია, იმიტომ რომ აქ ის არის, აქ არა. მე ისევ გძნობ ნამდვილ წმინდა ადგილზე აშენებული ეკლესიის ძალას და ენერგეტიკას. აი მარტო იმ ეკლესიაში შემიძლია მივიდე, რატო? იმიტომ რომ იქ ვივსები. იმიტომ კი არა, რომ ხო, სანთელსაც დავანთებ, ხათთანაც მივან, მაგრამ ხატიც ჩემთვის რომელთანაც ვგრძნობ ურთიერთობას, რა ვქნა, აი ესეთი დამოკიდებულება მაქვს და ამიტომ ალბათ, ხო, ალბათ არასწორად ცხოვრობ, მაგრამ აი ესე ცხოვრობ. წარმოდგენას გისურვებთ. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო აუგვისთვის და ველოდებით ფილმს პრემიერა. ხო, ძალიან ნერვიულობდა მიშინია. დიდი მადლობა. წარმოდგენას რომელსაც მადლობა. ძალიან სასიამოვნოა. დიდი მადლობა. ყველაზე კარგად ჩვენ გამოხატავთ თუ გვეყარება ადამიანები. ადამიანის სიყვარული პირველ რიგში უკავშირდება ღმერთის სიყვარულს.